ბავშვთა დაცვის დღესთან დაკავშირებით მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები მიმდინარეობდა. მოსწავლე ახალგაზრდობის პარკში ღონისძიებები დღის ბოლოს ღია ცის ქვეშ კონცერტით დასრულდა, რომლის ორგანიზატორი კულტურულ სახელოვნებო დაწესებულებათა გაერთიანება იყო. მოსწავლე ახალგაზრდობის პარკში ყველა ატრაქციონი დღეს უფასო იყო. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის აღსაზრდელებმა საკუთარი ხელნაკეთი ნივთები გამოფინეს. აი დღეს მთელი დღე მოსწავლე ახალგაზრდობის პარკი არის ქალაქის ბავშვებისათვის. მზათავართ ამისთვის მთელი კვირა ვემზადებოდით. ეხლა ხედავთ თქვენ, რომ კონცერტი მიმდინარეობს. 4 საათი იმიდის ეს კონცერტი. ნიღბების თეატრმა უკვე გამართა წარმოდგენა. აქ მიმდინარეობს ბავშვების ნახატების გამოფენა, აქ მიმდინარეობდა საჭადრაკო სეანსები და ჩვენთან თვითონ პარკის ყველა ატრაქციონი იყო უფასო. დღეს და მთელი დღის განმავლობაში, დილიდან ღამით 9 საათამდე ესე გაგრძელდება, რომ უფასო იქნებოდეს ყველაფერი. პირველ რიგში დღევანდელი დღემდე მივულოცო ყველა პატარას, არა მარტო ჩვენს, არამედ მსოფლიოს პატარას. მე კიდე გეტყვით, რომ ეს უკვე ტრადიციად გავხადეთ. ჩვენი გაერთიანება 1 ივნის აწყობს მასობრივ ღონისძიებებს მოსავლე ახალგაზრდობის პარკში და დღესაც ეს ღონისძიებები მიმდინარეობს. შუა დღის მერე იყო სამხატვრო სკოლის პლენერი გამოფენა, ხელნაკეთების გამოფენა, ჭადრაკის თამაში, აქ არის ნიღბების თეატრის სხვადასხვა მსახიობები და ჩვენი გაერთიანების მოსავლე ახალგაზრდობის სასახლის ბენდი და ქორეოგრაფიული ანსამბლები. ჩვენ ამით დღევანდელ დღეს ულამაზებთ ყველა პატარას. დღეს იმართება სხვადასხვა ღონისძიებები, მათ შორის მოსავლე ახალგაზრდობის სასახლე თავაზობს კონკრეტულად დიზაინერ კაბინეტი გამოფენას, ხელნაკეთი ნივთების, ასევე იმართება კონცერტი, ცეკვები, უამრავი ღონისძიებები